ძალიან ხშირად გვესმის აი იმ ადამიანების მიერ, რომლებიც ქუჩაში მხოლოდ მუშტის ძალაზე მუშტის ძალის იმედი აქვთ, რომ ისინი არიან უმრავლესობაში და მე ძალიან მინდა, რომ მათ იცოდნენ, ისინი არ არიან უმრავლესობაში. ქართული საზოგადოების ჯანმრთელი ნაწილი ბევრად უფრო დიდია, ვიდრე ის ადამიანები, რომელსაც სისხლის წყური აქვს და ქუჩაში დათარეშობენ. ხელისუფლებამ ამას დაინახოს, რომ მოთხოვნა დაისაჯონ ადამიანები, რომლებიც აი ასეთი ორგია მოაწყეს თბილისის ქუჩებში, ძალიან დიდია. სამწუხაროდ დღემდე ასეთნაბი ჩვენ ვერ ხედავთ, ეს არის ძალიან საშიში ტენდენცია. ბევრი პოლიტიკოსი საუბრობს მთლიანი საზოგადოების და ქართველი ერის სახელით, რისი უფლებაც მათ არ აქვთ. ჩვენ ამ პეტიციის შექმნით ვამბობთ იმას, რომ ქართველი ერი არ არის არც ერთი რომელიმე რელიგიური კონფესია მხოლოდ და არც პოლიტიკოსები, რომლებიც მისი სახელით საუბრობენ. კონსტიტუცია უნდა დადგეს რელიგიაზე უფრო მაღლა, სახელმწიფო უნდა გაემიჯნოს ეკლესიას და ობიექტურად გამოიძიოს ყველა ის დანაშაული, რომელიც ჩადენილი იქნა 17 მაისს.